არასამთავრობო ორგანიზაციამ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებებისათვის განათლების სამინისტროსთან თანამშრომლობის მემორანდუმი გააფორმა. დოკუმენტი ორგანიზაციასა და აჭარის სკოლებს შორის თანამშრომლობის გაღრმავებას, ასევე ღონისძიებებში მესამე სექტორის მეტჩართულობას ითვალისწინებს. პირების უფლებებისათვისა და განათლების სამინისტროს შორის გაფორმდა მემორანდუმი. მე ვესალმებით ინიციატივას, რომელიც განათლების სამინისტროს ინიციატივით ჩაიდო პუნქტი, რომ ჩვენ ჩავჯდეთ ყველა კომისიაში და ყველა უწყებაში, რომელიც შეშემო პირთა და ზოგადად შეშემო მოზარდთა და ბავშვთა განათლებასა და განვითარებას შეუწყობს ხელს. აღნიშნული მემორანდუმით აღნიშნულ ორგანიზაციას უფლება აქვს მჭიდროდ ითანამშრომლოს აჭარის ტერიტორიაზე მდგომი ყველა საჯარო სკოლასთან. გარდა ამისა, საჭიროების შემთხვევაში სამინისტროს მიერ შექმნილ კომისიებში მიიღებენ მონაწილეობას და ასევე მონაწილეობას მიიღებენ საჭიროების შემთხვევაში სამინისტროს მიერ განხორციელებული პროგრამების შესრულებაში.